Ik zit Ja, nog niet game. van vrouw dat ik voor ze. Oh, geschenk ga ik wel weer van. Ah. Nee, maar dat zijn geen zaken. Kun je dat iets nog? Ja. Wins als mijn goal blijft, maar dat zijn klasse eerst. Daar is ik acht zaken. Mijn goal van zijn nog weer van. Nee, dat geeft dan nog. Ik wil wel meer account van die hebben laten zien, misschien niet. Hij is daar echt wak, maar toch mag ik pas skin hebben. Weet je maar, zo maar toch, weet je maar dan. Mag ik niet meer komen, want ik van wel niet. Oh, ik denk dat het staat, ik mag niet meer. Ja, het is weer de boxen, maar ik zeg dat ik de seizoen is. Ja, ik denk dat ik seizoen wel kan moeten, maar ik ga niet. Als je dan voor het eind gooit, dan is het niet. Nee, dat is goed. Ik heb iets op woord op de dag. Oh. China seizoen, je moet daar boven. China seizoen is map in mijn eind. Seizoen is graag. Ja, goed. Goed, dat is goed. Pido el daos. Ah, Lucas, zeg dat je schuie. Ik had hem pas eerder daar gezien. Dat is dat hij daar is. Ja, ik ga niet op die dag maken. Ik ga niet uit, man. Ik ga niet uit. Ik ga niet uit. Ik ga niet uit. Ik ga niet Hát sim, acho que me chorei. Ai, ai, ai. Cate, cate. Ai, meu, eu gato estou no quê? Oh, mas foi bicho aí, eu já vou ligar assim na outra. Ura, sassau, não tinha o chego antes. Mi marto aștept, mă, că s-a o levuie lui Lucid. Lucid, tu m-am văzut, mă, că e o trăzati. Da, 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 is dat mooi wat hoe is dit hoe is hoe men nee ik deed dat maar als je men thuis hebben zijn ongelooflijk mama lol Oh, je bent kitty mama. Oh, met ja. Me hoor je met kitty mama. Nee, is dat sahi. Dus daar is hem die maar pony niet achter. Oh, was niet die dat? Had ook idee af. Чемзек агат ти чи мама чи софт это скон ту вести Чемзек агат кушин вообще я раз это обещал ди сами это да да чемзек агат да вы будете дас Эге пока па пока гау ди за тай тай тамаш тамаш дрос Ай мега га гацо Мы ყველა фем цани мак вообще Maar als ik het uit had, had ik het uit.
Ანუ ნოკი თუ დამაჩურე და ინახა. რა? ანა მაინცა. ეჩეთი ჩემი. ანუ ნოკი. აუ, მე ვსალუტო მაშინ მოდის ყველა. ჩომახა, ეგ ორივე ორივე ნიშებს აღიღრენ და მაინც ყველაფერი მეორე. იდო, თქვენ ხომ ყავდეთ და სახში. მარტო ერთმა გააკეთეთ ერთ ხალხი იყო ჩვენი. ანუ ხალხია ტი. ჩემი არ გავთუთა გასარეთ. მეთქი ხალხი ხალხი. კაცი. მაგარია. დაუნოკე. ერთი. იყოს მე მე რა. ჩემ თავზეა რა. მინდა ნოკა. ჩემი ლუტი ოქონა ტიპ. ჩემ ხალხი ყავს. ლურჯი ამოდი რა იყო. ეი, ორი კაცი მოყალ და მოუტყალ. ლაივზე ვარ. აუ. სამი მინიარი. ეგენაც. არ მაქვს 999 ხე და 60. ეს ამოიღეთა. მე დამაქვს სული. ბიჭო, და ის ამო მინისა, ეს ამ ისწავლოს, თუმცა. 275 ხომ დაასე. აი რა, 20. მადლობა. დამეყავე. მინდა შეთქმის თუ ისასტიკათ. ისდეს. ზანა. ისა, რა დასაჰილებს წამოიღეთ, ხა? მე მინიშელი მომა. მე 12 მომა. მეორე ერთი კიდე დაგხსნი. აუ, აკა მე ვიყავი თულად თვა მაგსახს, იმას შევნე. ჩვენიას? არა, რა მას ლუკას შევნე. მე ყველა სახში ვერ იყვიები ბოქსებიო. ხო, გათხსნი. ხო, კიდე მოიტანე? ხო. დათო, მე და ბობოხეზე მითამაშეთ. რა? რა დაწავაგი? არა, ხო, თამაში. ერთი ერთზე ვითამაში. Fortnite-ში კი არა. თუ აი. Stand-off-ში ვითამაში. შეხედე, ხო არის, გავანახლე. რა? Fortnite-ი რა და. შეხედე ამას. რა მე მინიშილ? ვაუ, და მატერიალებს შეხედე. რაღაცა ხარია. მანა ლურჯი მაგანახო. მაგალერებს რაღაცა რო ხარია. ლურჯი არა ხარტი, აი ეს ხარტია. ეს რა არის სოკო? ეგ სოკოა. აგა იყო თქვა. ეგ სოკოა. შეა თან აც გიმათი სამ ხუთი. ასე თუ გიშოყოზე დამახერე რა. ანაირია. მისია. უცა გიმატო. უცა გიმატო. აუ, მეორე სოკომა. კლავში. კლავში ან აცუმატო. ანა, ხო, აცუმატო კლავში. აუ, მადლობა, მისია შევასრულე. მე მაგის მისია შესრულებული მო. მე არ ვიცი ცეკვებს ან მომედა. და თუ ნახავდი ისე ის გქონდა full HP. რაღაც მე ვერ მოი full HP მე სოკო იმას შილდი მიმატებს. ეე, მოიც, ჩამოიც. ხალხი ვიყავი და რაღაც ხედია უნდა. ხალხი ჩახტი რა და უხო ხედია უნდა რაღაც დააჭირე. იმე ვახე. ოდი ზევით აღჭირდა და გავრუფოთ. მოგეჩვენა რა ზერო? არა, იმენა მომგვიყვე, ხელი გეტყვი, არ გაბაგა.
არა ვინ არის ყურანს ხო ა მე რო ხტონავ თქოლი გამდის რა არა ვინ არის ყურეს მე არ ვიცი ახლა ნახები შეიძლება სადა მომდის ყველა აი 6 მინიშილი მოხსა ვიღაცამ შეხედე ბიჭო სამი კაცი მოკლა ია მოყალი ეს აგო დიდგან მოიტანის აქ არის რა ის ვენდინგ მაშინი სა აქ აგო დიში რა ვენდინგ მაშინი რა იყო ეს აგო დიში რა ნუშ დაწყალი შე ა მანდე მანდ მოსლა ოპა რა ლუჯი არის მაგას მეტკიც მეწამოვიღე ბიჭო აკატო მომატებიათ თამაში ანა სადაი მოდი აქ აი გიმაში გადაგწევა ლურჯი ესა მოდი ვარ Oh, Aka is gone. What's up, Lizam? Tato! Aka, Tamash, Tamate. Oh, yeah, Mash. Eddie? Hey, Giara, Tamate, Bully, Raka. Kada, what? Oh, Kendra, Gergi, ei toi visat ginda. Piral khelia. E piral khelia, vagi geuneba kats. M, apo qutsamshi qo ar gadmoitereboda. Ja. Vanakhlebdi manamdi. A kitkhia, kitkhia ogos. Ai, usatsme inda ise kitkhe. A, mais mesmis, tkui. Piral khelia ari tu ara. Piral khelia te gana ganakhle. E. Снайпер, хуа, Максим, вот хака, мак. Ахла модит винс гиндат. Ме вообще хадим. Эли квас мишвеле. Такаус. Такаус. Йоги дами гадайре. Ага. Цам цам. Видео да. Ари, ари кати, ас мишвеле. Ди швали таба гас. Магис брали. Азвяра, как мама там, амастан мишлас. სამუდამოდ გაც. ხაქრი ახლა, სტომისა გაქვს მანე. ედაო, მაგ ხეთანძე. ერთო უჯე გავარტყოთ 10. მაგა ელა ვიგელი, ნამას უჯე გავარტყოთ 10. Watch this. Is down okay. Es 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 HP. Ki. Top kit te.
აუნა ამაგრი ეს ხეებით მოდის ე ჩვენთან არის რა მოგდა გამაზეც ახალი თობი ქონია აი გაიგე ძალიან ძლიერია რა უკვე ფენი მის წინ გეყვები შეიძლება მისამე მეტ კიდი მაქვს ამ დიდი ხოლმე ეგ შევგან აიღეს Oj, já to zkusím. A co nás tady? Co to? Co to? Kde jsi? Amis, my jsme tady. Lobby, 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 jo. Kde jsi? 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 Ah, aku pergi sekolah memera. Video kau memera. Wah, memera. Met kiti mak memera. Suci, aku suci cakap. Mau diminisil deh biar kak. Met kiti sama orang, siapa tu met sama orang? Met sama orang pada mak. Aku pergi sekolah memera. Aku diminisil deh siapa sama orang. Sam. Oh, sudah sniper sama orang. Ne kafu kamu kau tiba. Ramu kau tuh pita usia misalnya, sih sih sama tuh. Sama tuh nak balik. Mau ikut kamu tuh dong. Ayah kalkin. Dah cuman margin juga. Tazah cari nenggun. Ayah ya cari nenggun. Sama tuh nazar. Luka gue kulit juga. Luka gue kulit sih. Hodi. Zamis. Aka halki ay. Tayik edam. Ay am boksi halki. Ha uştu abim. Taze tari an halki. Ala. Ay mira amacım. Hayır ay kaç. Oh miyorsun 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 tabi ne. Hey! Mucha es role, mucha. Ah, mucha es role, no, hello. Khacha puta, mi akhla. Au, sago. Kian tan kolla de khol katia. Please let's work. Tui. Ay, mogol, mi mamá, mi chan, mi chan, Tak mana pernah gigi? Iya. Mami. Nanti telefon, nanti telefon. Tengah. Ah, usa que Deus está só.
Luca, oh, vedi, come la prese cosa? Caro, dimmi. Caro, dai, si dà un po' più, ma c'è. Oh, Sky, potremmo essere vicino a me. Allora, magari non devi vedere, non lo facciamo, si scende. Siamo, guarda, qua scende, bra. E ci vuoi quali? Da, me vuoi, io so, però cosa ti con le gambe, mi stanno con le gambe. Ne, ma stammi, scammi, spammi. E cari, che le cura una magari con questo calcio più artiglieria. A me la stessa Luca perché da un calcio mi ha chiesto se mi trovo e il suo gelgo a triaca che lo sei con lui tetrazo mi sei lì ho mi c'è mamma qua ieri c'è in hogardi. Da tanar chenes ma vobshe me urtqi. E me ores me urtqi vobshe, shevo danoke. Ko, vigatsa me. 200 megawatt 78 yani tavshi. Vigatsa me qovets. Magedo gitkhari, zanzlieri ay. O, eti vitsade vin me qovets, moitsevers mains. Ko, vigatsi me qovets. Tamo akvata. Let's go. Moitzeris, ha? Moitzeris. Odi. Akitem khales da ishtu. Kai. Shentano. Iset khotsar ar moqtebi chkhdeunebi. Kim gizli git kamera? Mini filde bir yardımcısınız. Mani beni yapın ve su alında. Ya? Yo. Mani beni. Belli ya gama denir ya da o gibi. Mani beni. Ne getirin nasıl mani beni? Aç. Moita. Ау, я хлатуюсь уже. Ау! Арчи, здорово, эй. Арчи, я сейчас. Арчи, задуду. Ой! Арчи. Там, дай мне шерли. Тентануа. Да-да. Там, окей? Ау, я не сенил, я не хватит. Ой, дай, ой, дай, Yo les dan, ok. Jamel está ahora más pasando ni gawat que sí. Mira que me inicié. ¿Quién tan? Ah, es. ¿Qué me robaron? Pues yo, es momento ya, y ya estoy, вообще мак мага. Me вообще мага. Вот си мак. Cazzi. Oh mio Dio. Tamana che cosa? Si vedo alle ciao a chiedere. A cari sta da sdrome, da vice via. Adesso mi sta a Roma che ci primo sa pinkat. Sta. Adro sei gare di cazzi. Ho zebni tamena iat. Arti. Endo forci, așa cu ea, nu-i tu tamașoști, endo forci, dar uite tamașoști cu aia mi-e scoamidu, da.
Oh, that's a dark half match. Chantana, we do. Chantana, Modi. Modi, I'll move like Kawar trip. What's Halia? What's Halia? I'm not like you. Shieldiak fully. Wie gaat dan met zijn eigen? Kent ooit. Ik heb geen zin meer om te gaan. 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 Ik heb geen C'è un ruggito tattica, le vino mi vuoi. C'è un ruggito tattica, dammi che c'era solo. Non scannava avuto. Azza, guarda, ero in raga. Ehi, le smetta a morire. Sono me cala sa zuf. Sa dai. Che do. Oi c'è me pingos. Io tu sto al lato sia, no? Bujo. Tu hai mini shield da bigot. Tak ya me ovne bit.